ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს ქართული ოცნების წარმომადგენელს დუშეთში, მამუკა გოგებაჩიას სახე და ხელი აქვს დაზიანებული. დაზრალებული ამბობს, რომ მასზე ძალადობა მეზობელმა გიორგი ყაველაშვილმა განახორციელა, რომელიც ძალოვანი სტრუქტურების თანამშრომელია. გოგებაჩიას თქმით, მეზობლებმა საპატრულო პოლიცია და სასწრაფო დახმარება გამოიძახეს ადგილზე, იმყოფებოდა კრიმინალური პოლიციაც. Диабетით არის ავა და მოკვდებაო. ამისი თქმა იყო და სახეში ვიგდენით საშინელი დარტყმა. გონებაც დავკარგე. ვერ მოვედი აზე რა ხდებოდა. მოვიდა კრიმინალური პოლიცია. გადამიყვანეს სავამტყოფოში და როცა უკან დაბრუნდი ხედავ ის მანქანა. იმ ადგილიდან იყო გადაგორებული სადღაც 7-10 მეტრის მოშორებით და ტერიტორია, ინციდენტის ტერიტორია სხვა ადგილი იყო შემოსაზღვრული. საქმე იმაშია, რომ იმის შემდეგ, რაც გაირკვა, რომ ეს ადამიანი სოდის კუდის თანამშრომელია, სიტუაცია აბსოლუტურად შეიცვალა.